საჯარისივ წესში შეკრებისა და მანიფესტაციის უფლება, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ფუნდამენტური უფლება არის და ამ დღეს ხშირად ვიყენებთ ხოლმე იმ იგნორირებული ან მივიწყებული პრობლემების წინ წამოწევისთვის, რომელსაც სახელმწიფო მიზან მიმართულად ჩქმავს. მაგრამ ასევე უნდა აღვნიშნო, რომ საერთოდ ლგბტ-თუ ქვიარ აქტივიზმი არ უნდა იყოს ორიენტირებული მხოლოდ ამ უფლებით სარგებლობაზე. სახელმწიფო ინსტიტუციები, სხვადასხვა ультрамემარჯვენე ან ფაშისტური ჯგუფები ძალიან კარგად იყენებენ ამ დღეს. ეს დღე რაღაც საჯილდოა ქვად იქცა და ჩვენ რაცნაირად უნდა ვთქვათ უარი იმ დასწავლილ სტრატეგიებზე, რაც სინამდვილეში გვაზიანებს და მეტი არაფერი. ხილვადობის პოლიტიკამ ნებსით უნებლიეთ გადაფარა ის სოციალური და ეკონომიკური პრობლემები და ჩვენი რაც უშუალოდ უკავშირდება ჩვენს მატერიალურ ყოფას. ჩვენ გვჭირდება სოციალური დაცვის გარანტიები, ჯანდაცვაზე ხელმისაწვდომობა. აი ძალიან ბევრი ქვიარ ადამიანი იზოლებულია, შეწყვიტოს სწავლა, იმიტომ რომ ერთი მხრივ ჩართული ლია პრეკარიულ დაბალანაზღაურებად შრომაში და ფაქტობრივად შეუძლებელია როგორც რაღაცა ბაზისური საჭიროებების დაკმაყოფილება, ისე სწავლის გადასახადის გადახდა, რაც ჩვენს ქვეყანაში რაც წარმოუდგენლად ძვირია. ჩვენ გვჭირდება თანმიმდევრული რაც სოციალური პოლიტიკა, რომელშიც გათვალისწინებული იქნება როგორც ქვიარ თემის საჭიროებები, ასევე მოსახლეობის პრობლემები. იმიტომ რომ კიდე ერთხელ ხაზი უნდა გავუსვათ იმას, რომ ჩვენი ბრძოლა ვერ და არ გამოიყოფა სახალხო ბრძოლის და ინტერესებისგან. ამ გამოყოფის პოლიტიკას და დაქსაქსვის პოლიტიკას სახელმწიფო დიდი ხანი ატარებს, იმიტომ რომ ვერ გაერთიანდეს ეს მოთხოვნები დიდ სახალხო პროტესტში. ჩვენ მაგალითად მივიღეთ ანტიდისკრიმინაციული კანონი, რომელიც არ მუშაობს და ეს იყო რაღაცა მარტივი სვლა, სადაც რაც ქულები დაიწერა საერთაშორისო ასპარესზე, საკუთარი თავი და პოლიტიკა მოინიშნა როგორც პროგრესულად და არა იმის გააზრება, რომ კი ჩვენს ქვეყანაში სხვადასხვა ჯგუფები სხვადასხვა ნიშნით იჩაგრებიან. და ამის ფონზე ყოველდღურად ხედავთ სიძულვით მოტივირებული დანაშაულებების ზრდას, სახლიდან გამოგდებული ადამიანების რაც გაუარესებულ ყოფას და ამ პრობლემების აღმოსაფრთხოლად არ დგამს არანაირ ნაბიჯს. ერთმანეთის მხარდაჭერა, სხვადასხვა სოლიდარული ქსელების არსებობამ გადაგვატანინა ის რთული თვეები, როცა ასობით და ათასობით ადამიანი დარჩა სამსახურის გარეშ, ძალიან ბევრ ადამიანს ქუჩაში უწევდა ღამის გათენება. რეგიონში უფრო საგრძნობი არის ადამიანებს როგორ ჭირდებათ კონკრეტულ საკითხებზე ლაპარაკი, როგორ ჭირდებათ იმ პრობლემებზე საუბარი, რაც მათ ართმევს სრულფასოვანი ცხოვრების უფლებას, ღირსეული შრომის უფლებას. მნიშვნელოვანი არის ხაზი გავუსვათ იმ ერთიანობის შეგრძნებას, რამაც დღეს ჩვენ დაგვაკავშირა ძალიან ბევრ ჯგუფს და კონკრეტულად რიონის ხეობის მცველებს. სახელმწიფოს ჰქონდა მცდელობა კიდევ ერთხელ ხელმურად დავეპირისპირებინეთ საკუთარი მიზნების უკეთ განხორციელებისთვის, მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს კოვზინაც არ ჩაუვარდა და სწრაფად იქნა მხილებული იმ მიზანში, რაც მას ამოძრავებდა ჩვენი პოლარიზაციისთვის და დაპირისპირებისთვის და საკადრისი პასუხიც გაეცა. ამ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ აი ესეთ ბრძოლებში ვიპოვოთ საკუთარი თავი, როდესაც ჩვენ მართლა ამოვდივართ უაღრესად მნიშვნელოვანი პრობლემატიკიდან, ვითხოვთ ჩვენს მიწას, რომელიც არ იქნება რაც გლობალური კაპიტალის მიერ დაპყრობილი და ჩვენ არ აღმოჩნდებით დამონებულ მდგომარეობაში. ხალხი კი არ არის ბნელი, არამედ სახელმწიფო არის სიძულვილის მაწარმოებელი და შემდეგ რაცა ლეგიტიმურ ორგანიზაციად და ინსტიტუციად გვევლინება, მერე ვითომ რომ ჩვენ შორის ეს დაძაბულობები მოაგვაროს. სინამდვილეში ეგრე არ არის.